რა არის მონსტრუმ? მოგესალმებით მეგობრებო, ჩემო მონადირეებო, იარაღის მოყვარულებო. იარაღი ჩვენი უფლება არის. მონსტრუმი სპეციალიზდება ოპტიკურ სამიზნეებზე, პიკატინებზე, ვივერებზე, რინგებზე, მონობლოკებზე. ამერიკული ბრენდია, 2012 წლიდან უკვე ოპერირებს ბაზარზე. 10 წელზე მეტია პრინციპში გამოცდილება აქვს ამ სფეროში. ბიუჯეტური და ხელმისაწვდომი, საკმაოდ მაღალი ხარისხი. მწარმოებლის მიერ გაცხადებული მთელი ცხოვრების გარანტია. გათვლილია მაღალ კალიბრებზე. ზოგიერთი მოდელი მაგალითად 50 BMG კალიბრზე წყალგამძლეა, ნესგამძლეა, აზოტით გაჯერებული არის, რომ დანიცვლისგან დაიცვას ოპტიკური სამიზნე. პირველ ფოკალზე არის ეს კონკრეტული მოდელი, მონსტრუმის best მოდელი არის. 1.8 24-ზე არის. გამოიყენება მოკლე საშუალო მანძილებზე სამუშაოდ, სწრაფი დამიზნებისთვის, ნადირობისთვის, ტაქტიკური სროლისთვის ერთ-ერთი კარგი ოპტიკა არის. მაღალი ხარისხის ლინზებია, მკვეთრი გამოსახულება აქვს, კარგად შემოაქვს შუქი. მონსტრუმს ამერიკელები საკმაოდ დიდ პატივს სცემენ. ხელმისაწვდომი, ბიუჯეტური და ამფასად იდეალური ხარისხი.